ჩვენ კი ავაუმჯობესებთ შინ სონიკს, მსოფლიოს ყველაზე დიდ GTA 5-ში. მეტალში სონიკი ძალიან დიდია და ვერავინ შეაჩერებს მას. და მოგვიწევს ვიპოვოთ გიგანტური ზურმუხტები, რომ განვავითაროთ ჩვენი შინ სონიკის ფორმა ყველაზე დიდამდე. შევძლებთ თუ არა მსოფლიოს ყველაზე დიდები გავხდეთ? წავედი! ზოგჯერ მინდა ჩემს ყველა მეგობარ შინ სონიკთან ერთად გავიდე, მაგრამ ისინი ყოველთვის ერთსა და იმავეს ამბობენ, რომ ძალიან პატარა ვარ და ვერ წამომყვებიან. მაგრამ არ ვიცი კიდევ რა გავაკეთო რომ გავიზარდო. ყველაფერი ვცადე და ერთი წუთით ის იქ ხო არ არის ლეგენდარული ზრდის ზურმუხტები. დასარბენი დროა, თუმცა პატარა ვარ, რაც შემიძლია უნდა ვიჩქარო. ღმერთო ჩემო, დიახ, ეს ზრდის ზურმუხტებია. ისინი ზუსტად ჩემს ყველა მეგობართან არიან, რომლებიც გაიტაცეს რა. რას აკეთებს ეს დიდი რობოტების ჯგუფი, რომ ჩემს მეგობრებს ავნებს? რა ხდება აქ? მე ვარ ნამდვილი და ცხოვრობ შეუდარებელ მეტალში, სონიკში. მე ვარ რობოტი, რომელიც შექმნილია იმისთვის, რომ გაანადგუროს ყველა შინ სონიკი, რაც კი მსოფლიოში არსებობს. და ჩემს რობოტების გუნდთან ერთად ჩვენ გაგანადგურებთ, დიახ. და საუკეთესო ისაა, რომ ისინი ყველა შექმნილია ჩემ მიერ, შინ ეგმანის მიერ. ღმერთო ჩემო, არა, მოიცადეთ ერთი წუთით. გაათავისუფლეთ ისინი ყველა და თმეთ ზრდის ზურმუხტები, რა თქმა უნდა. ასე გაადიდე შენი რობოტები, ხომ ასეა? ასე გავხადე ისინი ყველა შეუჩერებელი, დიახ. დიახ, მაგრამ მე ისე გამადიდეს, რომ ახლა მე ვარ უფროსი და აქ მე ვბრძანებ და ჩემი მისიაა გავანადგურო ყველა შინ სონიკი და მათი მეგობრები. ამიტომ ჩვენ მათ წავიყვანთ, რომ ყველა გავანადგუროთ და ზრდის ზურმუხტები გამოვიყენოთ უფრო გიგანტური რობოტების შესაქმნელად. ამასობაში ჩვენი პატარა რობოტი Metal Baby Sonic-ი გამოიყენებს ზრდის ზურმუხტებს, რომ გაგანადგუროს შენ, შინ სონიკ. ხო, მოდია, გაგანადგურებ, ნახავ. არა, მაგრამ მოიცადეთ, არ წაიყვანოთ ჩემი მეგობრები. არა, არა, არა! ყველა წაიყვანეს, ჯანდაბა. უნდა ვიპოვო ისინი, უნდა გავანადგურო ისინი და დამშიდი სულ ელო ჯერ მე ვარ. ზრდის ზურმუხტს გამოვიყენებ, რომ გავიზარდო და გაქსრეს, მოემზადე. ერთი წუთით, იდეა მომივიდა. გამეცალე გზიდან პატარა რობოტო. აი ეს მიიღე. არა დგე წეულო. აი, აი და აი. დიახ, დიახ. ჯერ კიდევ ძალიან სუსტი რობოტი ხარ. უნდა გაზრდილიყავი ადრე ზურმუხტის ძალით, რადგან ახლა უკვე დაგამარცხე, დიახ. და ის, ვინც იღებს ზრდის ზურმუხტის ძალას, ვარ მე. ასე რომ, ნახე ჩემი ახალი, უფრო დიდი შინ სონიკის ფორმა. დიახ, ეხლა გავიზარდე და ცოტა უფრო დიდი და ძლიერი ვარ. და რა თქმა უნდა, უფრო სწრაფიც ვარ. ეს ძალიან მომწონს. მზად იყავით, რადგან ეხლა ჩემს დანარჩენ მეგობრებსაც გადავარჩენ და ზრდის ზურმუხტებსაც მოვიპოვებ, სანამ გიგანტურ შინ სონიკად არ ვიქცევი და იმ სულელ რობოტს არ დავამარცხებ. დიახ. და აი აქ. ვა, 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 რა ჯანდაბაა ეს ტესტი? რა დაუყენებიათ? ამ საოცარი ტესტით, რომელიც დავაყენე, ვეღარავინ შეძლებს ჩემი ზრდის ზურმუხტის მოპარვას, ვერც შინ თეილსი. ეს შეუძლებელი პარკურის ტესტია, რომელსაც მხოლოდ ის შეძლებს, ვინც ბევრად უფრო დიდი იქნება. და ეს ვარ მე. აი მივდივარ. აა. ადრე როცა უფრო პატარა ვიყავი, ამ პარკურის გავლას ვერც კი ვიოცნებებდი. მაგრამ ეხლა როცა ზრდის ზურმუხტის ძალა მაქვს, ამას მარტივად შევძლებ და ყველას დავმტკიცებ რა შემიძლია. ასე რომ მივდივარ. სუპერია! ცოტას ავიღებ სიჩქარეს და გადავხტები. კიდევ ერთხელ. დიახ. ასე იდეალურად გამოდის. კიდევ ერთი ნახტომი და კიდევ ერთი. წავედით, წავედით, წავედით. არაფერი და არავინ, ვერავინ შემაჩერებს. ეხლა ამ ბორბლებზე უნდა გადავიდე. კარგია რომ ეხლა უფრო დიდი ვარ, თორემ თავლს ხვევას და შიშს იწვევს. ღმერთო ჩემო. დიახ. დასრულებულია. ეხლა ამ პარკურს გავაგრძელებ. წავედით! კიდევ ერთი ნახტომი და კიდევ ერთი აქედან. წავედით, წავედით, ვერანაირად ვერ დამლებდები. აი ასე. იდეალურად, ზუსტად ასე. აი ესე, წავედით, წავედით, ნახტომიდან ნახტომზე და ბოლოს მაინც ვახერხებ. ეხლა წავედით, დიახით, დიახ. ეს ბოლო ნახტომი საკმაოდ კარგად გამომივიდა. ეხლა კი ამ მხრიდან გამოვიყენებ შანსს. აუ, თუმცა, თითქმის დამიჭირა. მაგრამ კარგი, კარგად გამომდის. და ენერგია უნდა შევინახო, რომ იმ სულელ რობოტს კარგად ვცემო. აჰ, რა კარგი დაშვებაა. ეხლა აქედან გავიქცევი. უნდა მივიდე რაც შეიძლება სწრაფად, რომ შინ თეილსს ზიანი არ მიაყენოს. ასე რომ ამ ბარიერს გადავხტები. ამასაც გადავხდები? ეხლა ჩავდივარ და ავდივარ, ვაიკა რთულია, მაგრამ ასეთი გრძელი ფეხებით ამას შევძლებ. საბედნიეროდ გავიზარდე და საბედნიეროდ კიდევ უფრო გავიზრდები, როცა იმ სულელს დავამარცხებ. მოდი, მივდივარ. ო ო ო ო ო ფრთებმა დამარტყეს და ვაუ! აქ ზევით ვარ და ეხლა აქედანაც და აქედანაც შემიძლია გადავხდე. ასეთი დიდი რო ვარ, საოცარია. ვერც კი ყველაზე რთულმა გამოცდამ ამ პარკურში ვერ შემაჩერა. ასე რომ წავედით. დროა, წინ გავაგრძელო. ვიჩდი, აქ გადავალ ღმერთო ჩემო. გამომივიდა, პარკური დასრულებულია. ეხლა მხოლოდ აქედან უნდა გადავხდე. და შენ რობოტიკო მოემზადე, რადგან ახლახან მოვედი რომ ეს ყველაფერი დავასრულო. ჯა! ა! ნუ გამაცინებ შინ სონიკ, შენ იდიოტი ხარ, ვერასდროს შეძლებ დამარცხებას. ჩუმად იყავ. ხო, ეგეც ასე. შესანიშნავია, უკვე გადავაგდე უფსკრულში. ეხლა დროა დავასრულო ეს ყველაფერი. გათავისუფლებ შინ თეილსს. ო, დიახ, დიდი მადლობა რომ გამათავისუფლე შინ სონიკ. ეხლა გამოიყენე ზრდის ზურმუხტი, რომ უფრო დიდი გახდე და უნდა წახვიდე რომ გადაარჩინო შინ ემი. შენ შეძლებ. რა თქმა უნდა, სწორედ ამას გავაკეთებ. ზურმუხტო, მომეცი შენი ძალა და გამხადე ბევრად უფრო დიდი. ჰა! ა! სწრაფად! პარტიას მხოლოდ 30 წამი აქვს რომ დაალაიქო, გამოიწერო არხი და ჩართო ზარი, ვერთა შინ სონიკი გაიზარდოს. გარდა ამისა, თუ კომენტარებში დაწერ სიტყვას შინ სონიკი, შეძლებ ისეთივე დიდი იყო როგორც ის. თუ არა მოემზადე, რადგან ის შენთან მოვა. და დრო იწურება, არა, არა. დიახ. ეხლა ბევრად უფრო დიდი ვარ. ნახე რა გრძელი ფეხები მაქვს და რა საშიში ვარ. მე გადავარჩენ შინ ემის და ამას საოცრად გავაკეთებ. ეხლა კი როცა ადამიანზე კიდევ უფრო დიდი ვარ. დიახ. და აი აქ ვარ ბოლოს და ბოლოს, რომ გადავარჩინო შინ ემი და კიდევ უფრო გავიზარდო. თუმცა რა ჯანდაბაა ეს გამოცდა. სულელო, ეს გამოცდა ყველაზე რთულია. იმიტომ რომ თუ გინდა ზრდის ზურმუხტის მოპოვება, უნდა დაიარო ეს საოცარი ტრასა, რომელიც მხოლოდ მოტოციკლზე მჯდარს შეგიძლია გაიარო. და მოტოციკლზე მხოლოდ ისინი შეიძლება დაჯდნენ, ვინც ადამიანებზე უფრო დიდია. სუპერ! იმიტომ რომ ახლა ზუსტად ადამიანზე მაღალი ვარ და ამ სიმაღლით შემიძლია შინ სონიკის მოტოციკლზე დავჯდე, როგორიც ესაა. ასე რომ ამ ტრასაზე გავლა ჩემთვის პრობლემა არ არის. დიახ, ემი, მე გადაგარჩენ და ამ სიმაღლის წყალობით უკან დავიბრუნებ იმ ზრდის ზურმუხტს. დიახ. ნახე, როგორ ავდივარ აქ. კარგი, ფრთხილად უნდა ვიყო. პირველად ვარ ასეთი მაღალი და პირველად ვმართავ მოტოციკლს, მაგრამ კარგად გამომდის და ფრთხილად მივდივარ. აი ასე, ასე და ზუსტად საჭირო მომენტებში ვაჩქარებ. ეს შემიძლია იმ ცეცხლის აცილებით. ასე მოტოციკლი არ დაიწვის. ეხლა აქედან გავაგრძელებ და ამას ავივლი. წავედით! მჭირდება რომ მოტოციკლმა ძალა აიღოს. ზუსტად ასე. წავედით, სწრაფად. ხო, ასეა. ეხლა ამ მხრიდან მოვდივარ და ტრასას მივყვები. წავედით, ვერასდროს დავნებდები. აქედან მოვალ, აქედან და აქედან, აქედან. ხო. თუ ასე გავაკეთებ, იდეალურად გამოვა, ხო? ერთი ბოთლიდან მეორეში გადავდივარ და გამომდის. გამომდის. აქ ცოტა გაზს ვაძლევ და ყველაფერი გრძელდება, ხო? ეხლა აქ ფრთხილად უნდა გადავხდე. კარგი, ეს ჩემი პირველი შემთხვევა არაა, როცა მოტოციკლს მართავ, მაგრამ საკმაოდ კარგად გამომდის. მე იმისთვის ვარ შექმნილი, რომ მაღალი და დიდი ვიყო. წავედით, მოტოციკლს ძალიან კარგად ვმართავ. საოცრად გამომდის. და როცა კიდევ გავიზრდები, შემეძლება მეტი მანქანის მართვა, გიგანტური მანქანების. და ბევრად უფრო რთული იქნება ჩემი შეჩერება, რადგან მე ვიქნები ყველაზე დიდი შინ სონიკი. დიახ, აქეთ. აქეთ. და დაამუხურჯე. კარგი. ეხლა აქედან უნდა გავიარო. ცოტა რთულია, მაგრამ შემიძლია. აქედან ავალ. და ეხლა ფრთხილად. აქ ძალიან ნელა უნდა წავიდე, რომ ფერი შევიცვალო. ვისარგებლებ და ავა. წავედით. და აქაც ცოტა ნელა. რომ ისევ შევიცვალო ფერი, კარგი. ასე კეთდება საქმეები. ეხლა აქაც იგივე. და ხო, უზარმაზარი ცვლილებაა. წავედით. ავდივარ. და ხო. როგორც ჩანს, ეს ბოლო ფერია. ასე რომ ვცვლი ვარდისფერზე. ხო, იდეალურად გამომდის. და შესანიშნავია, ვარდისფერი გადალახულია. ასე მომწონს. ხო, ეხლა შევდივარ ტრასის ბოლო ფაზაში. ვაჩვენებ რატო ვარ ასეთი მაღალი და რატო ვარ ასეთი დიდი. არა, ცეცხლი. უნდა დავაჩქარო, რომ ცეცხლი გადავახდე და აქაც ვერ შევწყვეტ სიჩქარეს არც ერთ მომენტში, იმიტომ რომ თუ არა წყალში ჩავარდები. წავედით, სწრაფად. ძალიან კარგად ვაკონტროლებ, ხო. ეხლა კი ბოლო ნახტომი. დავამთავროთ ეს. ხო, აქედან გაეთრიე, სულელო რობოტო. ეს შენი დასასრულია. ხო, როგორ მოგეწონა ეს? შინ ეიმი? ხო კარგად გავართვი თავი. მოიცადე, გაგათავისუფლებ. მადლობ, შინ სონიკ, უბრალოდ საოცარი იყავი, საუკეთესო ხარ. ეხლა გამოიყენე ზრდის ზურმუხტი, გაიზრდება შენი სიმაღლე და კუნთები და ასე შეძლებ გადაარჩინო შინ ნაკლზი. მომწონს როგორ ჟრერს ეს. მოდი დავიწყოთ. დროა გავიზარდო, უფრო მაღალი გავხდები. გიგანტური ზურმუხტის წყალობით. დიახ. ეხლა უფრო დიდი ვარ და ბევრად უფრო ძლიერი. განუწყვეტლივ ვიზრდები. ასე რომ ეხლა შინ ნაკლზს გადავარჩენ. აქ ვარ. ვა ვა ვა, ეს რა ჯანდაბაა? საკმაოდ რთულად და მაგრად გამოიყურება. ჰა-ჰა-ჰა, სულელო, შეუდლელო შევუძლიე ჩვენამდე მოხვიდე. მე ძალის გამოცდის ტრასა მოვატყვე და მხოლოდ მაშინ თუ შეძლებ შენი ძალით ამ ქვების განადგურებას, შეძლებ წინ წასვლას. შეუძლებელია ამას შეძლო. ასე რომ დაემშვიდობე შენს მეგობარს და შენს ზურმუხტს. ძალიან დიდი და ძლიერი უნდა იყო ამის გასაკეთებლად. ხო, მგონი არ იცი რამდენი ზრდის ზურმუხტი მაქვს. არ იდარდო, მე ვიზრუნებ იმაზე რო გაიგო. ნახე რა ძალა მაქვს, რადგან ასეთი დიდი ვარ. ხო, პირველი ლოდი ძალიან მარტივი იყო. ეხლა ნებართვობა მეცი, რომ მეორე ლოდს მივადგენ. ოჰო, ვაუ. არ მეგონა ასეთი მარტივი თუ იქნებოდა. ეხლა ვნახოთ ეს ჯოჯოხეთის ლოდი. იყოს ასეთი. ძალიან მაგარია, მაგრამ მაინც დავამარცხებ. აი უკვე, ნახე რა ძალა მაქვს. წავედით, წავედით, წავედით ჯანდაბა! შეუძლებლად ჩანს მისი გადაგდება. ეს ბევრად უფრო გამძლეა ვიდრე ის ორი. მაგრამ არ ვნებდები, შევძლებ მის დამხობას. აი უკვე, როგორც ჩანს, სხვა გზა არ მაქვს, ამას გავაკეთებ. გავმრავლდები და გადავაგდებ. წავედით, წავედით! მიდი, ხო, ასე კეთდება საქმეები. ეხლა კი ამ მთვარის ლოდს უნდა მივხედო. ვა, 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 მგონი ამას გადავაგდებ. რამდენიმე მუშტით, მუშტების წვიმით, აი ესე წავედით, წავედით! ვხსნი ნაპრალს, მოიცადე ერთი წუთი, იდეა მაქვს. თუ ნაპრალი ღიაა, შემიძლია მიწა ავციო და გადავაგდო. ხო, აბა რას ფიქრობ ამაზე, სულელო? ასე კეთდება საქმეები, აღარ დარჩა არც ერთი ქვა. მხოლოდ მე და შენ ვართ, მეტალ ნაკლზ. დროა დავასრულოთ ეს. რა ჯანდაბაა, საიდან გაქვს ამდენი ძალა? მოიცადე ერთი წუთი გთხოვ, შეგვიძლია შეთანხმებას მივაღწიოთ და. არანაირი შეთანხმება არ გამოგვადგება. გავათავისუფლებ შინ ნაკლზს. გადაარჩინე ზურმუხტი სწრაფად. აი ესე მონტოს და ეხლა მოგცემ ჩემი მთელი ძალით შინ სონიკის გიგანტური მუშტი. გიგანტური ხო? სამუდამოდ დამემშვიდობე სულელო რობოტო მეტალ სონიკო. მადლობა შინ ნაკლზ. არაფრის მეგობარო, ეხლა დროა რომ კიდევ უფრო გაიზარდო ამ ზურმუხტით. შენ შეგიძლია. და ზუსტად ამას გავაკეთებ. შემდეგ კი წავალ შინ შადოუს გადასარჩენად. ეს არის ჩემი ახალი გიგანტური ფორმა შინ სონიკის. აა, ო, დიახ, ეხლა ვიწყებ უფრო და უფრო დიდად გადაქცევას. ასე რომ დამელოდე შადოუ, ეხლა გაგათავისუფლებ იმ საოცარი ძალითა და ძლიერებით, რაც ეხლა მაქვს. ო, დიახ. ვაი, ვაი, ვაი აქ ვარ და ვხედავ, რომ ეს ქალაქი რობოტებმა დაიკავეს. კეთილი იყოს შენი მობრძანება მეტალ შინ სონიკის ტერიტორიაზე, ყველაზე ძლიერი და ერთ-ერთი ყველაზე დიდი რობოტის სამფლობელოში. რა თქმა უნდა, ეს მთელი ტერიტორია სავსეა რობოტებით, რომლებიც შენზე თავდასხმას და შენს განადგურებას აპირებენ. და თუნდაც ისინი დაამარცხო, მნიშვნელობა არ აქვს, რადგან შემდეგ მე ვიბრძოლეთ. და იქ შენ არ გექნება არანაირი შანსი. და ვერც შენს მეგობარს იპოვი, ვერც ზურმუხტს, რადგან მე ისინი დავმალე. და გაჩუმდი და მოემზადე სიკვდილისთვის. რა ჯანდაბა! უკვე დაიწყეს რობოტების შემოსევა. აი ეს მიიღეთ. ჰო ჰო ჰო! მე ვარ შინ სონიკი და ეხლა ბევრად უფრო დიდი ვარ და ეხლა ბევრად მეტი ძალა მაქვს. აი ეს და ეს. ხო, ძალიან ბევრი რობოტია ჯანდაბა. მომიწევს ერთ დარტყმაში დავამთავრო ისინი. მულპე! ეს ჩემი შინ სონიკის ძალაა. აი ეს, მიიღეთ. ეხლა მაქვს ძალა, რომელიც თქვენ ყველას გაგანადგურებთ. ო, ხო, აი ეს მიიღეთ სხეულებო. იგრძენით შინ სონიკის ეს ჭრილები. გამეცალეთ გზიდან იდიოტებო. მაგარია, თითქმის აღარ დარჩა რობოტები. ამ ძალით ყველას ვანადგურებ. ასე რომ გაეთრიეთ აქედან და მოემზადეთ შენ მეტალ შინ სონიკი. შენ ხარ შემდეგი. მე ძალიან დიდი ვარ, ძალიან ძლიერი ვარ და იმ ზურმუხტით, რომელსაც შენ მალავ, ალბათ გიგანტი გავხდები. ასე რომ მოდი მივდივარ. ხო, აღარ დარჩა ვერც ერთი შენი სულელი რობოტი. მაშ მოემზადე, ახლა მე მოვდივარ. შენ მოემზადე წყეულო. ხო, აშკარად ჩანს რომ ძლიერი რობოტი ხარ, მაგრამ მე შინ სონიკი ვარ და შენზე უფრო ძლიერი ვარ. მოდი აქ წყეულო. ეს გასწორლები არაფერს მიშავებს. წყეულო, მას ძალიან ძლიერი იარაღები აქვს და ასევე რაკეტებიც. ო, არა, არა, არა! არ ვაპირებ შენთან დამარცხებას, ო? აი ასე. ის ჯერ კიდევ ცოცხალია. დაგამთავრებ წყეულო. მას დიდი ძალა აქვს, მაგრამ მე ვარ შინ სონიკი. ბევრად უფრო დიდი, ბევრად უფრო ძლიერი. ეხლა კი ამოგაღებ ინფორმაციას. სად არის ზურმუხტი და ჩემი მეგობარი შინ სონიკის სიკვდილის ტორნადოთი? ო! კარგი, უკვე მაქვს ის ძვირფასი ინფორმაცია, რაც მჭირდებოდა. აღმოჩნდა, რომ აქ დაგიმალავს. მადლობა რომ მიპოვე შინ სონიკ. უკვე გამოვედი ციხიდან და ეხლა ზურმუხტი მზად მაქვს შენთვის. გამოიყენე, გაიზარდე და წადი მოძებნე დოქტორ ეგმენი თავისი სულელი რობოტით. მადლობა მეგობარო შინ შადოუ. ზუსტად ამას გავაკეთებ. ნახე შინ სონიკის ახალი გიგანტური ფორმა. დიახ, ეხლა თითქმის გიგანტური ფორმა მაქვს, ასე რომ ეგმენი მოემზადოს, რადგან მისკენ მივდივარ. და ბოლოს, აქ ვარ, დოქტორ ეგმენი, ნახე რა ძალა მაქვს, დროა ეს ყველაფერი დავასრულო. ხო, შინ სონიკ, როგორ გაზრდილ ხარ, მაგრამ ჩემი ზრდის ზურმუხტი იქაა, დამალულია. და ვერასდროს ამოიღებ მას, არც მას და არც შენს მეგობარს. და ეხლა ერთადერთი რაც დაგჩენია, ჩემი უზარმაზარი რობოტის წინაშე მოკვდე. ეს შენი დასასრულია. ხო, ასეა. რა სიტყვი თუ ამას გავაკეთებ? ისეთი დიდი და ძლიერი ვარ, რომ შენი სულელური ადგილი შემიძლია გავანადგურო. აბა ეხლა რა? ეხლა დროა რომ ამას ბოლო მოვლოთ, მე და შენ. ხო, გიგანტი ვარ, მაგრამ კიდე უფრო დიდი შემიძლია გავხდე. შემიძლია ვიქცე ყველაზე დიდ მხეცად მთელ მსოფლიოში და ამას აუცილებლად მივაღწევ. ამისთვის დაგამარცხებ სულელო რობოტო ეგმენი. მხოლოდ ერთი ნაბიჯი მაკლია, რომ ყველაზე დიდი ვიყო და იმ გიგანტურ რობოტს ბოლო მოვუღო. უკვე დროა. ინანებთ, რომ შინ სონიკს და მის მეგობრებს შეეჭიდეთ. არ უნდა დაგეწყოთ ჩვენთან ომი, რადგან დაგიმტკიცებთ, რომ ბევრად უკეთესები ვართ თქვენზე. უკვე დროა. რობოტები ვერ დაიპყრობენ მსოფლიოს, მას შინ სონიკი და მისი მეგობრები დაიპყრობენ. დიახ. და შენ, შინ ეგმან, ძალით გამოგიყვან იმ რობოტიდან და სამუდამოდ დაგამთავრებ. თუ არა, ეს ძლიერი რობოტია ვაღიარებ, მაგრამ სხვა რობოტებიც დამიმარცხებია და ეს განსხვავებული არ იქნება. მე ვიქნები ყველაზე დიდი შინ სონიკი მსოფლიოში. მიიღე ეს! ხო, სულელო რობოტო, დაიკარგე მიწის სიღრმეში. და ეხლა როცა უკვე დაიკარგა და შენი ბაზაც განადგურდა, აქვე უნდა იყოს ზურმუხტი. აი აქ მაქვს მეგობარო შინ სონიკ, მადლობა ყველაფრის განადგურებისთვის. გამათავისუფლე და შევძელი ზურმუხტის მოტანა. სრულიად შენია, ეს არის ზრდის ბოლო ზურმუხტი, რომლის მეშვეობითაც შეძლებ რახდე მსოფლიოში ყველაზე გიგანტური არსება და დაამარცხო ის რობოტი. გმადლობ ჩემო ძვირფასო მეგობარო, ეს ზუსტად ისაა რაც მჭირდებოდა. ამ ზურმუხტის ძალას გამოვიყენებ და გავხდები ყველა დროის ყველაზე დიდი შინ სონიკი. დედაჩემო, მაქვს ყველა ზრდის ზურმუხტი და ვარ მსოფლიოში ყველაზე დიდი შინ სონიკი. ბევრად უფრო დიდი ვარ ვიდრე მთები. და ეხლა ამ ძალით აქ და ახლავე დავამთავრებ იმ სულელურ რობოტს. და ბოლოს, აქ ვარ, სულელო რობოტო. ეს შენი სიკვდილის დღეა და შენ ეს იცი. ღმერთო ჩემო, როგორ გააკეთე ეს? როგორ მოიპოვე ყველა ზრდის ზურმუხტი? შენ კიდევ უფრო დიდი ხარ ვიდრე მე. შენ ხარ ყველაზე დიდი მსოფლიოში. მომისმინე, შეგვიძლია შეთანხმებას მივაღწიოთ. ვიყოთ მეგობრები. ჯუმარ! ეხლა მე ვარ ყველაზე დიდი მსოფლიოში და მე ვწყვეტ ყველაფერს. ჩემი მეგობრები შენ დააპატიმრე და ეხლა გინდა ჩემი მეგობარო? ნუ გამაცინებ. ეს არის შენი დიდი ფინალი. ეს არის შენი დასასრული. ნახე ჩემი გიგანტური აფეთქება. დიახ, დიახ. ეს ყველაფერი იყო რაც შეგეძლო. რა საცოდავი ხარ. ფერფლად გაქციე და ეხლა მთელი მსოფლიო ჩემი იქნება. დადგა აპოკალიფსისის დაწყების დრო. მთელი მსოფლიო ჩემს ფეხებთან დაეცემა. აქ ყველაფერი მთავრდება, ღმერთო ჩემო. მე იმდენად დიდი ვარ, რომ მხოლოდ საკუთარ ფეხებს ვხედავ. ვიხტუნებ და მთელ მსოფლიოს გავანადგურებ, რადგან მე ვარ მსოფლიოში ყველაზე დიდი შინ სონიკი. დიახ! არავინ შემაჩერებს ოდესმე.